Salut, am telecompania Borjomis pirdapir etershit cu un ureb tris cronica sa halambeps me mai am amastarashuli gagatsnot. Trevandel gamoshebashit cu un nahaut. Taba haldabashim gleb marvahorișe james hutik i dagliges. Tris piras mtshorebi odstati ojahi govel driurat sashi shroebis cinașet gas. Borjomis oriatas hutmedic lis biugeti umnișnelot gaizer deba. Tavar finansur documente mușaoba ukwemim dinareops. Borjomis municipalitetis avtoparki ahali tehnikit kanakhlda. Glebis shemosevis kidev erti pakti ახალდაბაში და ზარალი, რომლის ანაზღაურებასაც მოსახლეობა ითხოვს. Გარეულმა ცხოველებმა რვა ღორი შეჭამეს, ხუთი კი დაგლიჯეს. ახალდაბელები შიშობენ, რომ საფრთხე მათ სიცოცხლესაც ექმნება. Ისინი დახმარებას ითხოვენ. Თემაზე უფრო დეტალურად ნინო ვართაპეტიანი ისაუბრებს. Ნინო, საღამომშვიდობისა. Sagamom Shidobisa, Sopashi Shemotrilim, Glebida, Stautsuali Mosakleoba, Haldabashi, Adgilobrebi, Atshade Bendrom, Gareulit, Hoelebi, Tridan, Mat, Parebam de Chamodian, Saptres Adamian, Visitot Lesa Suknian, Imis Gamorom, Glebi, Dazul, Territoria Zebina Droben, Da Matze Nadiroba, Iker Zaleba, Mosakleobas, Mattan Brzola, Sakutari Zalebi, Tuzeus, Garamusada Bunabri, Resursa Bistatu Saministroshi, Atshade Bendrom, Holod, Ertaderti, Alternatiuli, Gamusawali, Sebobs am problemis mosaguareblat, tumca miqedebuli zaralis anazghaurebaze ambobend rom es mat kompetenciashi arshedis, asave adgilobrivebi atskhadeben rom amsgav shemtkhovebze tqis mtsvelebi mat khshira dakhmarebian, tumca es problema mat amit ar gvardeba, isini dakhmarebas itkhoven upro vrtslad detalebi vrtslad nakhet siuzhetshi. Glebis shemosevis dros kushin qvelaze didi zarali ახალდაბაში ზვიად ჩადუნელის ოჯახს მიადგა. Ფერმას შინაური საქონელი სისტემატიურად აკლდება. Გლებმა რვა ღორი შეჭამეს. Ოთხი მოვიდა დაგლეჯილი. Გავრეკეთ იქვე ეზოსთან ახლოს წეში. Და დანარჩენები კუდრები ნახეს. Იქვე ახლომახლო ყრიან. Ამ ხელა ზარალი იქნებ ცოტა რაღაცნაირად დაგვეხმარონ. Გელი წოფის მატარებელია და იმის Produsul gămurii ne bară naiera tarșeizile. Am zăpulit gărmăvlo bășit, liana tariș, otsiozda ore sulichvo, șeșmul. Taba ახალდაბაში ათხადებენ de benrom glebi შემოსევის ფაქტი აქ პირველი არ არის. Დღის პირას მცხოვრები 30 ოჯახი ყოველდღიურად საშიშროების წინაშე დგას. Მატერიალურ ზარალთან ერთად ისინი ამბობენ, რომ საფრთხე ადამიანების სიცოცხლესაც ექმნება. Șarșar, agiac, baseine, bebare, bisadața, gauks, moțui de saconele, hudasis, hliane, bulisul, da, dekeus, ai telibarcali, conega, mogledjili. El și gauks, am văzut, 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 Scăpuiș măzuri și mijama. Dar răgătnei rătu na mokhe dot. An nadirobi sufle baz dacto. Dar răgătii sus neba dar to xalxaro. Esm glebi gad moulin xalxa chuet dactam salbata. Imis gamorom glebi datul teritoria zebina droben adgilobriu bistkmit nadirobi sufle ba arakt. Mati ganzxade bit problemis mosaguare blad adgilobriu xeli sufle baz mimartes. Tumta oficialurat ganzxade bat gestat zeres. Radganeria gireba mat motxovneps akamde armoxolia. Davelotul am ganat schadismeri, anazga ureba, s-a îngurcit goma, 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 E garbici, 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 Karemos datui sa ministroși ațhadeben rom Borjomis municipalitetan isini ხელშეკრულებას ხელახლა გააფორმებენ. Ris საფუძველზეც მოხდება სპეციალური ჯგუფის შექმნა, რომელიც ახალდაბაში მცხოვრებლების უსაფრთხოებაზე ისრუნებს. Სამინისტრო მოსახლეობას რჩევებსაც აძლევს. Problemis მოგვარებამდე ახალდაბაში დღის პირას მცხოვრები 30 ოჯახი ისევ საფრთხის წინაშე რჩება.
Porjamis municipalitetis 2015 წლის ბიუჯეტზე მუშაობა ადგილობრივ თვითმმართველობაში აქტიურად მიმდინარეობს, თუმცა კონკრეტული ციფრები ჯერ ცნობილი არ არის. Documentis proiecti საკრებულოს განსახილველად 17 ნოემბერს გადაეცემა. Თავარ პრიორიტეტად კვლავ სოციალური პროგრამები სახელდება. Porjamis municipalitetis 2015 წლის ბიუჯეტი თანხობრივად უმნიშვნელოდ გაიზარდება. Tavar finanțul documente municipalității septembrie din Mușaopen. Și n-ar ține deba mingi din arețele prioritate bi. Borjomși prioritatea lui Darceba, ase socialului proiecte bi, romesi țăracața ახალი მუხლების დაემა და სიახლებია, რომელსაც უკვე როცა უკვე კონკრეტულად ესე ვთქვათ ჭალებში ბეჭედი დაესმევა და გადაწდება ამ პროექტის განხორციელება, მე მოსახლეობას ვაცნობებ და სოფლად პრიორიტეტი იქნება აუცილებლად პირველ რიგში წყლის პრობლემის მოგვარება, რომელიც ძალიან მტკივნეულია და დარჩენილია ზოგიერთ სოფელში, მაგალითად ყვიბიში დღემდე წყალის მომარაგება ხორციელდება, მაგრამ ეს წყალი გამოუყენებელია საერთოდ მოხმარებისთვის, ასევე პრობლემატურია ამხრივ დვირის ნაწილი მოსახლეობა და ზანავის. Ასევე იგეგმება ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაც. Კონკრეტულად რა თანხები დაიხარჯება, ამ მიმართულებით ჯერ ცნობილი არ არის. Თანხობრივად ამ ეტაპზე უმნიშვნელოდ იზრდება და მინდა ერთი ის დავამატო, რომ ბორჯომში აუცილებლად გაგრძელდება სკვერების რეაბილიტაცია და ჩვენ გვინდა, რომ რაღაც 2-3 წლიანი პროექტის სახით გავაკეთოთ სანაპირო ზოლის რეაბილიტაცია ჭავჭავაძის ძეგლიდან ფალიაშვილის ძეგლამდე და მომდევნო ეტაპად კოსტავას ბაღის სრული რეაბილიტაცია. 2015 წლის ბიუჯეტის სამუშაო ვერსახილველად საკრებულოში 17 ნოემბერს შევა. Ბორჯომის მუნიციპალიტეტის ავტოპარკი ახალი ტექნიკით განახლდა. Ამ და სხვა ამბებით ეთერში რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით. Supermarketების ქსელი მადლი ერთგულ მომხმარებლებს გაძლევთ შანს. Შეიძინოთ პირველადი მომხმარების პროდუქტის საბიტუმო ფასად და გთავაზობთ ყოველდღიურ ფასდაკლებას. Ჩვენთან პირველი ხარისხის ფული შეიძენთ 37 ლარა და 50 თეთრად. Შაქარი 63 ლარად. Ზეთი 12 ლარა და 50 თეთრად. Madli, gahadet tveni qovelzghiuri tsxovrebis nazili, isardeblet privilegiebit. Reklamis shemdeg vagrzelebt gamoshvebas Borjomshi shida sakhalako avtoparki ganakhda akhali mankana gadaetsa dasuptavebis samsakhursats. Avtobusebma khalakshi mozdraoba ki dges daiqves. Მოგვიგონებს მუნიციპალიტეტის მიერ ამ რამდენიმე თვის განმავლობაში შეძენილია 5 ახალი სატრანსპორტო საშუალება, ეს არის 4 ავტობუსი შიდა საქალაქო გადაადგილებისთვის და 1 დიდი მოცულობის ნაგვის მანქანა. ღირებულება არის 9 მილიონამდე, რომელიც გაუმჯობესებს მომსახურეობას მოქალაქეების და ქალაქში ჩამოსული სტუმრების ქალაქის მიმართულებით და ასევე ნაგვის მანქანა უფრო ხელშეუწყობს და გაუმჯობესებს დასუფთავებას. Გუშინ ბორჯომელ მკითხველს მწერალი დავით ტურაშვილი შეხვდა. Შეხვედრის პარალელურად მოეწყო მისი წიგნების გამოფენა გაყიდვა. Შეხვედრა მწერალთან კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. Borjomis Centraluri Bibliotekis organizebit Kushin Kulturisa da Khelovnebis Centrshi Mtseral Dato Turashvilitan shekhvedra gaimarta. Mtseralma sazogadoebas sakutari tsignebi gaatsno. Shekhvedris meore natsili kitkva-pasukhis rejimshi gagrdzelda. Ძალიან მომწონს, რომ ადამიანებს საინტერესებს წიგნები და ლიტერატურაზე საუბარი და ვერსუს ეროვნები უარს და ძალიან მომეწონა ხოშის კითხვები. კითხვის მიხედვით ადვილად ხვდები ხოლმე, ესე იგი, ხო რა ინტერესები აქვს და რა სურვილები. ეს იდეა დიდი ხანია ჰქონდა ჩანაფიქრი, რადგან ბორჯომის მოსახლეობა და საერთოდ მკითხველი ძალიან მოყვარულია დათო ტურაშვილის შემოქმედების. ძალიან მიხარია, რომ დღეს ის სიხარული გვეღირსა, ჩამობზადა დათო.
Შეხვედრის პარალელურად კულტურისა და ხელოვნების ცენტრში მიმდინარეობდა დათო ტურაშვილის წიგნების გამოფენა გაყიდვა. მსურველებს საშუალება ჰქონდათ წიგნები მწერლის ავტოგრაფით მიეღოთ. Ძალიან საინტერესო ადამიანია. ეხლა მეთუმეტეს ძალიან მომეწონა მისი საუბარი. Ამიტომ შევიძინე მისი წიგნი და აუცილებლად ყველა მის შემოქმედებით ნაწარმოებს წავიკითხავ. Დათო ტურაშვილთან შეხვედრა ბორჯომში 3 საათი გაგრძელდა. Გამოშვების ბოლოს კი ნახოთ, როგორი ამინდი იქნება ბორჯომში ხვალ და მომდევნო დღეებში. ხვალ 14 ნოემბერს ბორჯომში მზიანი და ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 4, მაქსიმალური 13 გრადუსი დაფიქსირდება. დილდა მზიანი ამინდი იქნება, 10 საათზე მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუს მიაღწევს. 12 გრადუსამდე მოიმატებს ითბო 13 საათზე. 16 საათზე კი 13 გრადუსი დაფიქსირდება. 8 გრადუსი იქნება 19 საათზე, 22 საათზე კი 7 გრადუსი. რაც შეეხება მომდევნო დღეებს, უნალექო ამინდებია მოსალოდნელი. 15 ნოემბერს ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 14 გრადუს მიაღწევს. ღრუბლიანობა მოიმატებს 16 ნოემბერს, ტემპერატურა ასევე 14 გრადუსი იქნება. 12 გრადუსი სითბო დაფიქსირდება 17 ნოემბერს. 18 ნოემბერს კი ტემპერატურა 9 გრადუსამდე დაიწევს. 19 ნოემბერს კი 8 გრადუსი სითბო იქნება. ასეთი იყო დღევანდელი ახალი ამბები. Მე ხვალამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.